ისრაელში ურთულესი ვითარება 2014 წლის შემდეგ ეს არის ერთ-ერთი ყველაზე მასშტაბური დაპირისპირება ისრაელსა და ღაზას სექტორს შორის. თელ-ავივსა და რამდენიმე ცენტრალურ ქალაქზე მოძრაობა ჰამასის სარაკეტო იერიშებს ისრაელის უმკაცრესი პასუხი მოყვა. არის მსხვერპლი, დაღუპული მოქალაქეები, სამხედრო ოფიცრები, აფეთქებული შენობები და ავტომობილები. საერთაშორისო სისხლის სამართლის სასამართლო ეჭვობს, რომ კონფლიქტის დროს შესაძლოა ომის დანაშაულები მოხდა. საერთაშორისო საზოგადოება ისრაელსა და ღაზას სექტორს შორის დაპირისპირების გამო შეშფოთებას გამოთქვამს და მხარეებს სიმშვიდისკენ მოუწოდებს. ეს ისრაელის თავდაცვის ძალების სამხედრო ტექნიკაა, რომელიც ღაზის სექტორის მიმართულებით გადაადგილდება. ისრაელის მთავრობას არაბული ანკლავის წინააღმდეგ სახმელეთო ოპერაციის გეგმა ჯერ დამტკიცებული არ აქვს, თუმცა სასაზღვრო ზონაში სამხედრო ტექნიკის რაოდენობის ზრდა ოპერაციის დაწყების შანსებს ზრდის. Paralelურად ღაზის სექტორიდან ნასროლ ტანკსაწინააღმდეგო მართვადი რაკეტის აფეთქებას ისრაელში მსხვერპლი მოხდა. რაკეტა მაღალი გამავლობის ავტომობილს მოხვდა, რის შემდეგაც ერთი ადამიანი დაიღუპა, 4 კი დაშავდა. ისრაელის მხარეს მსხვერპლი 6-მდე გაიზარდა. ქარხნები, გვირაბები, კოშკები, რომლებსაც ორგანიზაციების ხელმძღვანელები იყენებენ, ღაზას მასშტაბით ინგრევა და კვლავ დაინგრევა. ლულის ქვემოთ ბევრი სამიზნეა, ეს მხოლოდ დასაწყისია. ისრაელის საჰაერო დაბომბვის შედეგად ღაზის სექტორში მსხვერპლის რიცხვი 48-მდე გაიზარდა. დაღუპულთა შორის 14 ბავშვი და 3 ქალია. არაბული ანკლავის წინააღმდეგ განხორციელებული ავია იერიშების შედეგად 304 პალესტინელი დაშავდა. ისრაელის საჰაერო თავდასხმებმა ღაზის სექტორში პოლიციის ყველა შენობა დაანგრია. ისრაელში აცხადებენ, რომ ავია იერიშების სამიზნე ჰამასის სამხედრო დაზვერვის სამსახური და ჰამასის წევრების სახლები გახდა. ისრაელის არმია არ განასხვავებს სამოქალაქო პირს სამხედრო პირისაგან. ეს ყველას გვაყენებს მის სამიზნეში, რაც ნიშნავს, რომ ჩვენი ცხოვრება, ჩვენი ოჯახები დაბომბვის ქვეშაა. პალესტინური სამხედრო ჯგუფების სარაკეტო იერიშებს ისრაელის საავიაციო დაბომბებით პასუხობს. ისრაელმა არაბული ანკლავის წინააღმდეგ რამდენიმე ასეული დარტყმა განახორციელა. ისრაელის თავდაცვის ძალების ინფორმაციით სამხედრო ოპერაციის ფარგლებში მოკლულია რადიკალური მოძრაობა ჰამასის დაზვერვის რამდენიმე ოფიცერი. ისრაელის სამხედრო ავიაციის შეტევის შედეგად ღაზის სექტორში 13 სართულიანი საცხოვრებელი სახლი ჩამოიშალა, რის შემდეგაც პალესტინელებმა ისრაელზე თავდასხმები განაახლეს. ისრაელის არმიის სამიზნე ძირითადად ის ადგილებია, საიდანაც პალესტინელები ისრაელის ტერიტორიას ბომბავენ. ისრაელში ამბობენ, რომ ბოლოს 3 დღეში პალესტინელებმა ისრაელის მიმართულებით 1000-ზე მეტი რაკეტა გაუშვეს. გუშინდა დღეს ისრაელის თავდაცვის ძალები თავს დაესხა ჰამასისა და ისლამური ჯიჰადის ასობით ტერორისტულ ობიექტს ღაზის სექტორში. ჰამასმა და ისლამურმა ჯიჰადმა გადაიხადეს. მე გეუბნებით, ძალიან მძიმე ფასს გადაიხდიან მათი საბრძოლო მოქმედებებისთვის. ეს კი ღაზის სექტორის სამხედრო ჯგუფების მიერ ისრაელის მიმართულებით გაშვებული რაკეტებია. მხოლოდ გასული დღეღამის განმავლობაში ჰამასმა და ისლამურმა ჯიჰადმა ისრაელის ქალაქ თელ-ავივის მიმართულებით 100 რაკეტა ისროლეს. ისრაელის თავდაცვის ძალების ინფორმაციით საჰაერო თავდაცვის სისტემამ რკინის გუმბათმა რაკეტების 90% გაანეიტრალა. პალესტინელების მასშტაბურ სარაკეტო იერიშებს ისრაელში 5 ადამიანი ემსხვერპლა. პალესტინის სარაკეტო თავდასხმების სამიზნე ისრაელის სხვა ქალაქები, მათ შორის იერუსალიმი, აშდოდი, ბერშევა, აშქელონი და ლოდი, ასევე ისრაელის ერთ-ერთი ნავთობაზა და ელექტროსადგური გახდა. ისრაელს თუ ესკალაცია სურს, ჩვენ ამისთვის მზად ვართ და თუ შეჩერება სურს, ამისთვისაც მზად ვართ. ჩვენ ყველას ვუთხარით, რომ ვინც ცეცხლი აანთო იერუსალიმში და ალაქსაში და ცეცხლი განაგრძო ღაზაში, ეს ისრაელია და ის ოკუპაციას განაგრძობს. შესაბამისად, ის პასუხისმგებელია შედეგებზე. სარაკეტო იერიშების პარალელურად ისრაელში მცხოვრებმა არაბებმა რამდენიმე ქალაქში მასობრივი გამოსვლები დაიწყეს და ქალაქის ინფრასტრუქტურა და შენობები დააზიანეს. მასობრივი არეულობის ფონზე ქალაქ ლოდის ხელმძღვანელობამ დახმარება მოითხოვა. ისრაელის პრემიერ-მინისტრმა ლოდში საგანგებო მდგომარეობა გამოაცხადა. სამართალდამცველებმა რამდენიმე ათეული ადამიანი დააკავეს. კონფლიქტის მასშტაბური ესკალაციის ფონზე ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფო დეპარტამენტი ღრმად არის შეშფოთებული ისრაელს და ღაზის სექტორს შორის შექმნილი ვითარებით. განცხადება სახელმწიფო დეპარტამენტში გაკეთდა.
მხარეებს თავშეკავებისა და სიმშვიდისგან მოუწოდებთ. ისრაელს აქვს უფლება დაიცვას თავი და უპასუხოს სარაკეტო თავდასხმებს. ასევე პალესტინელ ხალხს აქვს უსაფრთხოების და დაცულობის უფლება. ისრაელში პალესტინელების უკმაყოფილება ისრაელის მთავრობის გეგმას მოჰყვა, რომელიც იერუსალიმის შეიხ ჯარას უბნიდან 70-ზე მეტი არაბული ოჯახის გასახლებას ითვალისწინებს. გეგმას იერუსალიმში არაბების აქციები მოჰყვა. შეტაკებების შემდეგ ალაქსას მეჩეთის ტერიტორიაზეც გაგრძელდა. პალესტინელების უკმაყოფილება მეჩეთის ტერიტორიაზე ისრაელის პოლიციის რეიდმა გამოიწვია.